ეს არის ინგა გრიგოლიას ამბები 4-ზე განვაგრძობთ გადაცემას. ახლა კი ჩვენი სტუმარია არჩილ გამზარდია, ანალიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. არჩილ, საინტერესოა თქვენი მოსაზრება, თქვენი შეფასება, რა ხდება ქვეყანაში. რითი ვცხოვრობთ ბოლო რამდენიმე კვირა, ორ კვირაზე მეტია უფრო სწორედ, მაშინ როცა ქვეყანაში არის უმძიმესი, უსერიოზულესი პრობლემები, სოციალური და ეკონომიკური მიმართულებით. ჩვენ გვემუქრებიან, ჩვენ გვაშანტაჟებენ, ჩვენ გვაცხოვრებენ რაღაც არანორმალურ რეჟიმში. მოგესალმებით, ინგა. რა თქმა უნდა, ამ საკითხებზე რაც დღეს თქვენს გადაცემაში საუბრობთ, არა მგონია ორი აზრი არსებობდეს. ან რომელიმე ჩვენგანი ერთმანეთს განსხვავებულად ვატარებდეთ ეს სიმახინჯე, რომელიც რაღაცას ახადივით დაგვემართა ალბათ, ხო? რომელიც ალბათ უნდა მოვიგერიოთ და ჩვენ, ვინც ასე ვთქვა, შეგვიძლია ვესაუბროთ ჩვენს ხალხს, უნდა ერთობლივად მოვახერხოთ, რომ ეს თემები ზოგადად დღის წესრიგიდან გავწიოთ. ეს არ არის, ხო, სიახლე, წლების განმავლობაში ეს ყველაფერი კეთდებოდა, მზადდებოდა, შანტაჟი, რასაც შანტაჟი ქვია, სწორედაც ის მიმდინარეობდა და არ ჩანდა ეს ყველაფერი, ამიტომაც ჰქონდა შანტაჟის ფორმა. დღეს ეს ბოდიში გამოთქმაზე, მაგრამ ეს სიტყვა უნდა ახსენო, ეს ნაგავი უბრალოდ გამოვიდა სააშკარაოზე, ის რაც წლების განმავლობაში გროვდებოდა და რასაც სამწუხაროდ მაშინ სახელმწიფო ქმნიდა, ამ სინაგვეს მისი სისტემა ქმნიდა და დღეს ეს ნაგავი გამოვიდა გარეთ და რაღაცნაირად დაგვერია ყველას. მე არ გულისხმ ახლა ყველას, რომელიც ამ ხრივ შეიძლება იყოს დაუცველი, თქვენ იქნებით, მე ვიქნები, რა მნიშვნელობა აქვს, ხო, ამას? ეს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ზუსტად ის უნდა გავაცნობიეროთ, რომ სხვა ამ თემაში არ არსებობს, სხვა ცნება, სხვა კონცეფცია არ არსებობს, არსებობთ ყველა ჩვენ. ამიტომაც ჩვენ არ ვიცით თითოეულ ჩვენგანის, უბრალოდ ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის, რომ სწორი მიმართულება მივცეთ. მე ძალიან მომეწონა ის, რომ ამ კადრებს ირონიზირება მოხვა, ამიტომ ეს საზოგადოების დამოკიდებულებია. საზოგადოებისგან. რა თქმა უნდა, იცით რაშია საქმე? მე კიდევ ერთ თემას ვიტყოდი, რომ ზოგადად მსგავსი რაღაცა, აი მაგალითად მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში, სადღაც ვქვათ, აი ტრანსპორტში მომისმენია, გამოდიოდა რაღაცა გაზეთი, ვქვათ, აი ან ჟურნალი და მე ამ ჟურნალ გაზეთზე, ვიღაცაზე, მსახიობზე, ვიღაცა მომღერალზე საშინელებებს ყვებოდნენ, ჭორაობდნენ ხოლმე, ხო? ჩვენ ალბათ თქვენც მოგისმენიათ ბავშვობაში თუ მოზარდობაში. ალბათ გახსოვთ საერთოდ ეპოქა, მაგრამ არჩევნებზე არის საუბარი. ხო, აი მაგასო, ანუ ამ საარჩევნოდ პოლიტიკოსების შანტაჟი. ის ვინც თქვენ ამ შემთხვევაში და ის სახეები რაღაც რამდენიმე ადამიანი, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ადამიანებს შიგნითვე მოუწევთ ამ ასე ვთქვათ სწორი პასუხების მიღება, იმიტომ რომ ვის რამდენი შეყარებული ყავს, ან ყავს თუ არა, ან როგორ ცხოვრობს მის პირაცივრცეში, ეს არავის საქმე არა. ერთადერთი, სადაც ის შეიძლება განიხილებოდეს, მაგრამ არა ამ ფორმით, როგორც ხდება, ეს არის ის შემთხვევა, როდესაც სახელმწიფოს პირზე შეიძლება იყოს საუბარი და ისიც მხოლოდ იმ კუთხით, თუ ეს სერიოზულად შეიძლება ურტყამდეს სახელმწიფოს უსაფრთხოებას. ერთადერთი სივრცე, სადაც შეიძლება ამან სახელმწიფოს შეუქმნას რისკი, აი იმ დონეზე შეიძლება საუბარი, მაგრამ არა ამ ფორმით და დიდი ბოდიში, მაგრამ სახელმწიფო პირი ვინც არ არის, მისი პირადი ცხოვრება, მით უმეტეს კიდე უფრო მეტი სივრცეა. მე აქ მხოლოდ იმ პათოსი შემომაქვს, რომ რაც უფრო სახელმწიფოს წარმომადგენელი ადამიანი, მისი თავისუფლება იკვეცება. მე ახლა ბევრად თავისუფალი ვარ, მე რო ვიყო მაგალითად ვიდრე ან პრემიერი, ან დეპუტატი, ან მინისტრი, ხომ? მაგრამ ყველა სხვა დონეზე, რაც მე თქვენს ეთერში ვნახე, მოვისმენ, რასაც უყურებ ზოგადად, ეს არის სიმახინჯე, რომელსაც სწორი კვალიფიკაცია უნდა მივცეთ და უნდა შევაფასოთ საკმაოდ კაცრად იმისათვის, რომ მეორედ ასეთი რამის გამოთქმის სურვილი დაეკარგოს ნებისმიერ პოლიტიკოსს. არჩილ, რამდენად მომზადებული აღმოჩნდა ქვეყანა ხელისუფლება ასეთი ტიპის დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის და როგორ ფიქრობთ, აი გავიდა ამდენი დრო, პირველად როცა კადრები გაარჩელეს იყო 11 მარტი, დღეს არის უკვე 28 მარტი და არავინ არ ვიცით რა ხდება გამოძიებაში, საით მიდის ეს გამოძიება. ფიქრობთ, რომ ადეკვატურია ამ პრობლემისა ჩვენი ძალოვანი სტრუქტურები და ხელისუფლება? იცით რა შეასაქმე, აი მე
ამ კუთხით ძალიან დაინტერესდებოდი მსგავს შემთხვევებში ზოგადად სოფლიოში დღეს რა ბერკეტები არსებობს. რაც შეეხება კიბერსიურცეს, აქ ბერკეტები სოფლიოშიც ნაკლებია. მე არ ვიცი სახელმწიფოს სექტორის ძალისხმევის ხარისხი, ეს ჩაკეტილია როგორც თქვენ თონე ამბობთ ინფორმაცია, ხო? მე არ ვიცი და არ თქვენ ვიცით რამდენად ეფექტურად მუშაობენ ისინი, რომ შევადაროთ რა არის შესაძლებელი და აი ამ ფონზე რამდენ სახერხებს. ვის აწყობდა თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, ვის ხელწერას ხედავთ ამაში? ხელწერა შექმნაზე მე მგონი ორი აზრი არ არის, ხო? შექმნის კუთხით ჩვენ ძალიან კარგად. ხო, მაგრამ ვიცით მაგალითად ალექსი პეტრიაშვილის და ეკა მიშველაძის რეალობაც, რომლებმაც თქოს, რომ მათი პირადი კადრები გადაიღეს, ოღონდ უკვე 2015 წელს. ხო, აი საქმე იცით რაშია? მე მახსოვს, რომ იყო საუბარი აქტიურად, არ მინდა პოლიტიკური სიყვითლე შემოიტანო, საზოგადოებრივი პრობლემა თემა არის, მაგრამ მაინც იძულებული ვარ, რომ თავის დროზე ბევრ საუბრობდნენ ყოფილი ერთ-ერთი ყოფილი პრემიერ-მინისტრის მათ შორის, რომ აპარატურაც და მიღწევადობაც გადასაღებ საშუალებებზე ისევ ძველი ხელისუფლების რეჟიმში იყო. მე პირველ შენიშვნას, ყოველთვის უპირველეს შენიშვნას დღევანდელ ხელისუფლებას იმას ვაძლევ ხოლმე, რომ აი ესე გამოვიდნენ და ძალიან მშვიდად თქვეს, რომ დასრულდა ნაციონალური მოძრაობა ან წინა ხელისუფლების ეფექტები და შესაძლებლობები. არ არის ასე ბატონებო, ძალიან რთული სისტემა შექმნეს, ისეთ სისტემა, რომელსგანაც თავის დადო როგორც საბჭოთა კავშირისგან ვერ მოხერხდა ასე მარტივად 91 წელს 92-ში ხო უკვე აღარ იყო დამოუკიდებლობა ასეთი ადვილი შესაძნობი. არა, ის აწლეულები გრძელდება იმ სისტემების მოშორება, რაც საბჭოთა კავშირის დროს დაინერგა. ასე ვიტყოდი, რომ წინა ხელისუფლების დროს რაც დაინერგა, იმასაც ძალიან დიდი დრო უნდა და მე არ ვიცი, ამიტომაც ვამბობ, ბევრი ალბათობა შეიძლება იყოს, მაგრამ ის რომ სახელმწიფო უფრო მეტი უნდა ყველა შემთხვევაში, ვინც გინდა გადაიღოს და მე რატომღაც გონია, რომ ეს საერთო ჯამში ნებისმიერ შემთხვევაში წინა ხელისუფლების ინტერესებს ურტყამს, იმიტომ რომ ვის შეიძლება აწყობდესო თქვენ შეკითხვა დასვით, ვის შეიძლება აწყობდეს დღეს ნებისმიერ მსგავსი თემა ურტყამს ხელისუფლების იმიჯს, ნებისმიერ მსგავსი თემა ურტყამს პოლიტიკური ოპონენტების იმიჯს წინა ხელისუფლებისათვის, სხვა ოპოზიციურ სივრცეში არა. ამიტომაც დიდი გამოცნობა ვის აწყობს ეს ყველაფერი არ უნდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში სახელმწიფო სექტორი როგორც ხელისუფლება ვალდებულია დაიცვას ჩვენი უსაფრთხოება მიუხედავად იმისა, ვინ იღებს და ვინ იღებს და ვინ ავრცელებს, მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველაფერში დიდი ალბათობი წინა ხელისუფლება ორევე. ამიტომ თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოებაზე მაინც საერთო ჯამში სახელმწიფო არის პასუხისმგებელი. მადლობა არჩილ, მე წარმატება მინდა გისურვოთ. ანალიტიკოსი არჩილ გამზარდია საუბრობ და ახლა კი ექიმი და ტელეწამყვანი ნინო კუზანოვა განაგძობს ეთერს. ნინო, თქვენი რეაქცია მაინტერესებს იმ ყველაფერზე, რაშიც საზოგადოებას